Am წუთებში თბილისში ავჭალის სტადიონზე ერთა თასისთვის საქართველოსა და უკრაინის მორაგბეთა ნაკრები გუნდები იბრძვიან. Მატჩი თებერვალში იყო დაგეგმილი, თუმცა ძლიერი ყინვის გამო გადაიდო. მოგების შემთხვევაში საქართველოს ნაკრები გათამაშების გამარჯვებული ხდება. აღსანიშნავია, რომ ძირითადი შემადგენლობის 13 მოთამაშე ისვენებს როგორია ანგარიში. Am წუთისთვის მატჩის მსვლელობას გულშემატკივრებთან ერთად ჩვენი სპორტული კორესპონდენტი ნიკა ჩალათაშვილიც ადონებს თვალყურს. Ეს ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ნიკა, როგორია ანგარიში ამ დროისთვის? გამარჯობა. სოფო, შენ ნერვიულობდი ჩვენი წამოსვლის წინ და ამბობდი, რომ შემადგენლობა არ არის ძირითადი და არ წააგონ ბიჭებმაო და მინდა დაგამშვიდო ეს ახალბედა ბიჭების მშვენივრად ართმევენ თავს. ახლა მიმდინარეობს მეორე ტაიმის დაახლოებით შუა, ანგარიშია 26-ით 3 ჩვენი ნაკრების სასარგებლოდ. თუმცა უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ბიჭები, როგორც ჩანს, ეს ახალი ბიჭები ცოტას ნერვიულობენ, ამიტომ აქედან გამომდინარე არის ხშირი ტექნიკური წუნი. მათ ალბათ ბევრი აქვს დასამტკიცებელი, მათ უნდათ რომ ძირითად შემადგენლობაში მოხვდნენ. აქედან გამომდინარეობს სწორედ ეს ნერვიულობა და ტექნიკური ხარვეზები. მთლიანობაში თამაშს აკონტროლებს საქართველოს ნაკრები, ბურთი გვაქვს ძირითადად ჩვენ, სტუმრები იცავენ თავს და დროდადრო უშვებენ შეტევებს. აი ესეთი 4 ლელოთი დაგვირგვინდა პირველი ტაიმი და ძირითადად მეორე ტაიმში გავიდა ლელოები. დიდი მადლობა, ეს იყო ნიკა ჩალათაშვილი. მე წარმატებას ვასურვებ საქართველოს ნაკრებს. იმედია ერთა თასის მფლობელები გავხდებით.